პიცი. ბიჭო, ხდი არ შეძავზე ხე. შეღერეთ უსმინეთ გუგუს ერთად უსმინეთ უბრალოდ ხაზ. ასე არის TikTok-ში, რაღაც არის შუშეს და ასე აკეთებენ. მე ასე წაიქსვევენ სახლიდან და მერე კიდე ერთხელ რო და გავტყდება და ყველაფერი რო ქვემოთ დაიქცევა. და შუშა ხომ არ შენ იდევს რაღაცა წყალივით რა, უბრალოდ ლურჯი ფერია და ასე რომ დაარტყამე და მე ასე ვაიმე რა დამშვიდებულია და მერე კიდე ერთხელ ბოლოს და საბელქი ასე აკეთებენ მერე. და მერე აკეთებენ არა კიდე ერთხელ გატეხიდ აი უყურა თქმას კიდევ. ო, როცა გახსნი იმას მაშინ იქნება კიდე ხო? ორივე არ გავს ქნა? ვერ შეჭამ. რა ის ჩუპაჩუპსები იხერიან. ორივეს გავს ქნა. არა გავს. ეს ახლა გარედანაა და იმიტომ მოგზას ხო თორე. ჩემს უყურე. მარიუანა რაპიცი ჟორიკა ჟოპიში. როგორც გახსოვთ, გუშინ გადავიღეთ ფართი. არა გადავიღეთ. არა ხო გასყოსა ის ყველა. კი, მაგრამ შენი პარით შენი ტაბლეტით არ გადავიღეთ. როგორც გასხოვთ TikTok-ში არ გადავიღეთ. აბა. ბიჭ. აბა სად გადაიღე? ტელეფონში. აი მე უყურე! უფს. რა? რა გატყოდა? ე წავ რაღაცები და ვთქვა რომ ეს ბავშვი არის ძალიან გაშლერებული. ეს არც თამაში არ აა ბიჭო მეთქინა! ნელა იქით შეავინე შენ კარგი გოგო. და ჩვენ დღეს უნდა მოკლათ გიორგი, გაბრიელი და მამია. როგორ მოკლავ? როგორ და იცი? მოდი წავიღოთ ქვები და დავატკოთ. არ გაგიშვებს ეს არის შენ. რა რა გიორგი არის. კითხე, ვერ გაგიშვებს მაინც. მე უყურე ტკბილებს როგორ ხმას. აბა მიდი კითხე და ვისი არ გეყვის. ბიჭი არის ვერ გაგიშვებ. შე გარეთში ვეჭევი. შტერო! შე გარეთში ვეჭევი. კაი, კარგად ბავშვებო, ხო დავყურავთ. ერთ წამს გაჩერდით? ეს ვნახეთ TikTok-ში როცა ვიყავი მე 5 წლის, როგორც ეს. ვიცი. გაჩერ, მე მინდა ვქნა. პე! არ ვიცოდი ეს როგორ. კაი, ბაი ბაი.